მოგესალმებით პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის. დღეს მინდა ვისაუბრო ლურჯი ოკეანის სტრატეგიაზე ზოგადად. რა არის ის ხიბლი, რასაც კომპანიები დღეს და მრავალ წლის განმავლობაში ამ მიმართულებით ხედავდნენ. და დავიწყეთ იმით, რომ ტვინი კუნთია და უნდა ვავარჯიშოთ. ანუ ამას რატო ვიძახი? მე როდესაც წიგნის კითხვას ვიწყებ ყოველთვის, ნახევარი საათზე მეც ვერ კითხულ. ნახევარი საათს ვერ უნდა შევისვენო, კიდევ ნახევარი საათი, იმიტომ რომ გონება მიდის სხვაგან და სხვა ჩელენჯების მოგვარებაზე არის კონცენტრირებული, სამსახურის თემებზე, პირადი რაღაცეების თემებზე. ეს ყველაფერი რას მოვაყოლე, რომ დღეს, ვთქვათ, ახალს არაფერს არ ვიტყვი, იმიტომ რომ ქვეცნობიერში ალბათ ყველას გვიფიქრია ამ მიმართულებებზე, მithumetes მათ, ვისაც აქვს პირადი ბიზნესი, ან მუშაობს დიდ კომპანიაში, ან სურვილი აქვს დაიწყოს სტარტაპი. გადავიდეთ ლურჯი ოკეანეზე. Ну, დავიწყოთ იქიდან, რომ არის ორი ტიპის ოკეანე ბიზნესის მიმართულებაში: ალისფერი, ეგრეთ წოდებული, და ლურჯი. ალისფერი ოკეანეს ეძახიან იმ ბიზნესის, იმ სექტორს, ბაზრის იმ ნაწილს, სადაც კონკურენცია არის ძალიან გამძაფრებული, და ასე ვთქვათ, სხვა შემთხვევაში ექსპერტები ეძახიან, რომ ოკეანეს რო შევადაროთ, აი ის მოვლენები, რაც ხდება ამ ბაზარზე, სისხლის ზღვასთან არის პირდაპირ ასოცირებული, იმიტომ რომ დიდი კომპანიები ცდილობენ ყოველდღიურად მაქსიმალურად ერთმანეთს წაგლიჯონ, წაართვან მომხმარებლები, იმისათვის რომ მიაღწიონ მაქსიმალურ მოგებას. და მეორე მხრივ არის ლურჯი ოკეანე, რაც ლურჯი ოკეანის, ვთქვა, ინდუსტრია, რომელიც გულისხმობს შექმნათ ისეთი ბაზარი, ისეთი სფერო, რომელიც თავისუფალია კონკურენტებისგან, რომელიც ჩვენ ვართ პირველები, პირველ პიონერები ვართ, და ამის შედეგად ხდება ჩვენი ბიზნესის პოპულარიზაცია და მოგების მაქსიმიზაცია. არა იმის ხარჯზე, რომ ჩავასხათ ბევრი ფული მარკეტინგში, დავიწყოთ რაღაც რესურსების ოპტიმიზაცია, არამედ შევქმნათ ახალი ბაზარი, ახალი მოთხოვნა, რომელიც მომხმარებელს წამოიყვანს ჩვენთან. ეს შეიძლება იყოს როგორც, ასე ვთქვათ, ბაზრის საზღვრების გაფართოება, ან ახალი მომხმარებლის შექმნა, ასევე გარკვეული ტექნოლოგიური გარდაქმნები. ლურჯი ოკეანის სტრატეგია ერჯერადი, ასე ვთქვათ, სამწუხაროდ არ არის ერთჯერადი ქმედება, რომელიც უნდა განხორციელდეს იმისათვის, რომ ბიზნესმა გარკვეულ წარმატებას მიაღწიოს. ანუ ეს არის პროცესი, რომელიც მუდმივად უნდა ხდებოდეს, ბიზნესი მუდმივად უნდა მიყვებოდეს ამ მიმართულებას და იმისათვის, რომ გადარჩენს. იმიტომ რომ როგორც კი ბიზნესის სტრატეგია, ის ნიშა, სადაც კონკურენტები არ არიან, მიაღწევს წარმატებას, მას აუცილებლად გაუჩნდებიან, ასე ვთქვათ, კონკურენტები, რომლებიც მიბაძავენ და დაიწყებენ მის დუბლირებას. ზუსტად ლურჯი ოკეანის სტრატეგია, ანუ ეს არის რაღაც ახალი მოვლენა. Ну, რა თქმა უნდა, წიგნი შედარებით ახალი დაწერილია, მაგრამ წიგნი დაწერილია 120 წლის განმავლობაში მიმდინარე მოვლენების შეფასებით. ანუ ლურჯი ოკეანეები საუკუნეზე მეტია ჩდება და უბიძგებს ეკონომიკას განვითარებისკენ. თუნდაც იგივე მაგალითი რომ ავიღოთ, 50-იან წლებში ამერიკაში, როდესაც დაიწყო პირველი შეფუთვის და ბრენდინგის საწყისების იმპლემენტაცია, ზუსტად ეს იყო პირველი ლურჯი ოკეანე, როდესაც ერთ-ერთმა ბიზნესმა სცადა გამოყოფილიყო სხვა კომპანიებისგან და მომხმარებლისთვის შეეთავაზებინა ის, რაც აქამდე მათთვის უცხო იყო. ლურჯი ოკეანის სტრატეგიის ჩამოყალიბების და შექმნის სხვადასხვა ეტაპებია და სხვადასხვა ინსტრუმენტებია, რომელიც წიგში ძალიან კარგად არის აღწერილი და ჩემსაც სიახლე იყო, როდესაც 5 წლის წინ წავიკითხე ეს წიგნი. თუმცა წიგნი, ასე ვთქვათ, ახალი იქ ვერაფერი ვერ აღმოვაჩინე გარდა ინსტრუმენტებისა, რომელიც გეხმარება ამ ყველაფრის დახლა დასანახად. როგორც თავიდან ვახსენე, ეს არის პროცესი, რომელიც ქვეცნობიერში ყოველთვის არსებობს. უბრალოდ წიგნი და კონკრეტულად ლურჯი ოკეანის სტრატეგია გვეხმარება იმისათვის, რომ დავინახოთ, ჩარჩოებში მოვაქციოთ ის ჩვენი არეული აზრები, რომელიც ყოველდღიურობაში გაგვაჩნია, მithumetes თუ გვაქვს ჩვენი პირადი ბიზნესი და რაღაც პატარა წარმოწყება. ზუსტად იმით არის განპირობებული ბევრი ახალი სტარტაპის აღმოცენება, რომელიც ახლებურად
სთავაზობენ ბაზარს გარკვეულ პროდუქტებს და ხშირ შემთხვევაში აღწევენ წარმატებს.